სავალდებულო ტრანზიტი მომავალ კვირას პარლამენტში მასთ ქერისთან დაკავშირებული განხილვები დაიწყება საკანონმდებლო ინიციატივას მმართველი გუნდი ბიუროს სხდომაზე წარმოადგენს. კანონის დამტკიცების შემთხვევაში ყველა საკაბელო ტელევიზია ვალდებულია თავის ქსელში, ყველა ტელეკომპანია ჩართოს შესაბამისი ინიციატივით პარლამენტს კამპანია ეს შენდეხებას მონაწილე ორგანიზაციებმა და ჟურნალისტებმა წარუდგინეს. ამ საკითხზე მმართველი გუნდის თანხმობა გუშინ პარლამენტის თავმჯდომარემ დაადასტურა. დღეს კი დავით ბართლაძემ ამასთან დაკავშირებით კიდევ ერთი კომენტარი გააკეთა. მაუწყებლის ჩართვა კაბელში, ეს არის კომერციული შეთანხმება, რომელიც წარმოადგენს ორი კომერციული სუბიექტის მოლაპარაკების თემას. ამიტომ ზოგადად სახელმწიფოს მხრიდან ასეთ თემაში ჩართვა ჩვენი შეფასებით იქნებოდა არასწორი. მაგრამ არსებობს ერთადერთი გამონაკლისი ამ პრინციპიდან. ეს გამონაკლისი შეეხება საარჩევნო პერიოდს, როდესაც საზოგადოების განსაკუთრებული მნიშვნელობის და განსაკუთრებული ყურადღების საგანს წარმოადგენს სწორედ ინფორმაციის ხელმისაწვდომობა.